მინდა მიულოცო საქართველოს დამოუკიდებლობის დღე ჩვენს მოსახლეობას. იქიდან გამომდინარე, რომ ეს წელი ჩვენი ქვეყნისთვის არის გაქრისტიანებიდან, საქართველოს გაქრისტიანებიდან 1700 წლის თავი, ჩვენთვის ეს წელი ორმაგად მნიშვნელოვანია. ამ დღესთან დაკავშირებით, როგორც ცენტრალური ხელისუფლების, ასევე ადგილობრივი ხელისუფლების მხრიდან იგეგმება სხვადასხვა სახის ღონისძიებები, იქნება კონცერტი, იქნება სხვადასხვა შემეცნებითი და საბავშვო ღონისძიებები, რომელიც ვფიქრობ ძალიან საინტერესო იქნება ჩვენი მოსახლეობისთვის და აქვე მინდა მოვუწოდო ჩვენს მოსახლეობას მაქსიმალურად დაესწრონ ამ ღონისძიებას და ერთად აღვნიშნოთ ეს შესანიშნავი დღე ჩვენი ქვეყნისათვის. პირველ რიგში ვულოცავ ჩვენს ქვეყანას ამ ძალიან მნიშვნელოვან თარიღს, ხვალისათვის ჯანდაცვის სამინისტროსა და მცხეთის მუნიციპალიტეტის ერთობლივი პროექტით იქნება წარმოდგენილი ძალიან მრავალფეროვანი პროგრამა, რომელიც მოსულ სტუმრებს სხვადასხვა აქტივობას პირდება. ჩვენთვის, როგორც ინსტრუქტორებისთვის, ძალიან მნიშვნელოვანია გადაუდებელი სამედიცინო დახმარების ცოდნის ამაღლება საზოგადოებისთვის. ხვალისთვის გვექნება ძალიან საინტერესო სწავლება სპეციალურ სიმულაციურ მანეკენებთან და ჩვენს მოქალაქეებს შეეძლებათ გაიგონ თუ როგორ ჩაატარონ სწორი ადეკვატური დახმარება გადაუდებელი მდგომარეობების დროს.